Ზებრუნ აფსაკუ თარიღის გარშემო დაახლოებით 27 დღეღამის პერიოდით. ეს არის საშუალო პერიოდი, მაგრამ აღმოჩნდა, რომ სხვადასხვა განედებზე მზის ზედაპირი სხვადასხვა კუთხით სხვადასხვა განედზე თუ რა პერიოდით ბრუნავს მზე. ყველაზე სწრაფად მზე ბრუნავს ეკვატორთან, სადაც 25 დღეა მისი პერიოდი. Xolo şemdek rats upro polusebis gemidivart upro da upro nela brunavs mze da shesabamisat rogorc xedavt am suratze polustan ert shemobrunebas undeba 35 dghe anu am moulenas kvia mzis diferentsialul brunva da es ari zalyan mishnolovani moulena radgan storeda am diferentsialul brunvasan aris dakavshirebuli mzis magnituri velis generatsia am sakitkhebs chven autsilot shevisavt upro detalurat shemdek lektsiebze დღეს უბრალოდ მოკლედ მინდა აღვნიშნო, რომ ეს დიფერენციალური ბრუნვა არის დამზერილი სხვადასხვა ხერხით. არსებობს რამდენიმე ხერხი. ერთი არის, რომ ხდება მზის ლაქებზე დაკვირვება და შესაბამისად გამოყვანა იმისი, თუ ლაქები სხვადასხვა განედზე რა კუთხური სიჩქარით ბრუნავენ. გარდა ამისა, არსებობს დოპლერის ეფექტით ამ მოვლენის შესწავლა და თითქმის ეს ორივე მეთოდი დაახლოებით ერთი და იგივე სიდიდეებს გვაძლევს. გალილეო გალილემ როდესაც გამოიგონა ტელესკოპი, პირველი რაც მან გააკეთა ეს იყო ძალიან ლოგიკური და პირველი რაც გააკეთა ეს იყო შეხედა მზეს და შეამჩნია მუქი ლაქები მის ზედაპირზე. Am lakeps mzis lakebi ეწოდებათ ინგლისურად sunspots. ახლა თქვენ ხედავთ გალილეის სურათს, ფოტოს და ასევე მის მიერ ჩაწერილი მზის ლაქების გადაადგილების ორიგინალს, სადაც თქვენ ხედავთ თუ რა როგორ ხედავდა გალილეი თავის ტელესკოპით მზის ლაქებს. მზის ლაქები არის ძალიან საინტერესო სტრუქტურები მზის ზედაპირზე და როგორც აღმოჩნდა, მზის ლაქა არის ძლიერი მაგნიტური ველის კონცენტრაციის ადგილი. თუმცა პირველად, როდესაც მეცნიერები მზის ლაქებს უყურებდნენ, ისინი ფიქრობდნენ, რომ ეს იყო პლანეტების ჩრდილი. მაგრამ შემდეგ აღმოჩნდა, რომ რა თქმა უნდა პლანეტებთან არავითარ კავშირში არ იყო და ეს არის ჩვეულებრივი წარმონაქმნი მზის ზედაპირზე. თანამედროვე ტელესკოპებით შესაძლებელია მზის ლაქების შინაგანი სტრუქტურების გარჩევა. აი ახლა აქ თქვენ ხედავთ ნათელ და ბნელ არეებს და რა თქმა უნდა ეს დაკავშირებულია იმასთან, რომ მაგნიტური ველი არის ჩაკეტილი ძალწირები. ამიტომ ზედაპირზე ერთი მხრიდან რომ ამოდიან, იქვე აუცილებლად უნდა ჩავიდნენ იმისთვის, რომ მოხდეს ამ ძალწირების შეკვრა უკვე მზის შიგნით. და ამ ფოტოზე, ამ მაგნიტოგრამაზე სწორედ სხვადასხვა ნათელი და ბნელი არეები შეესაბამება სხვადასხვა პოლარობის მაგნიტურ ველს. მზის ლაქები უზარმაზარი სიდიდისაა, საშუალოდ დედამიწის ზომის, თუმცა შესაძლებელია და ხშირად არსებობენ დედამიწაზე 20-ჯერ დიდი ლაქის ლაქებიც. ამ სურათზე თქვენ ხედავთ მზის ლაქას, რომელიც გადაღებულია შვედური ტელესკოპიდან, კანარის კუნძულებიდან. თქვენ ხედავთ, როგორი დეტალური სტრუქტურა აქვს მზის ლაქას და თქვენ ასევე ხედავთ მისი ზომის შედარებას დედამიწის ზომებთან. ამ კონკრეტულ შემთხვევაში ლაქის ზომა დედამიწის ზომას ემთხვევა, თუმცა როგორც მოგახსენეთ, შეიძლება იყოს გაცილებით უფრო დიდი ლაქებიც. 1750 წლიდან დაიწყო მზის ლაქების ჩაწერა, სტატისტიკა და აღმოჩნდა, რომ მათ გააჩნიათ 11-წლიანი ციკლი. ეს რას ნიშნავს? რომ მათი რიცხვი იზრდება დროის განმავლობაში და მიაღწევს კონკრეტულ რაღაც რაოდენობას და შემდეგ იწყებს შემცირებას. და ეს ციკლი მეორდება ყოველი 11 წლის განმავლობაში. ამ მოვლენას ჰქვია მზის ციკლი, ანუ ინგლისურად solar cycle. ახლა აქ თქვენ ამ სურათზე ხედავთ ერთ-ერთ ყველაზე ცნობილ დიაგრამას, რომელიც აღწერს ამ მზის ლაქების ევოლუციას და ამას პეპლების დიაგრამა, ანუ მაუნდერის დიაგრამა ეწოდება.
აი აქ თქვენ ხედავთ ქვედა ნაწილში ხედავთ თუ როგორ იცვლება მზის ლაქების რიცხვი დროის მიხედვით და ხედავთ ძალიან გამოკვეთილ 11 წლიან პერიოდულობას აგრეთვე თქვენ შეამჩნევთ რომ თვითონ ეს რიცხვი ყოველი ციკლის დროს ერთი და იგივე არ არის ანუ ციკლის სიმძლავრე ციკლიდან ციკლამდე იცვლება ეს ძნელი ასახსნელია ამ ეტაპზე არ არსებობს ამ მოვლენის აღწერი ამხსნელი ფიზიკური მექანიზმი თუმცა რა თქმა უნდა მიმდინარეობს ძიება გარდა ამისა საინტერესო მოვლენაა ის რომ ციკლის მაქსიმუმში ლაქები ჩნდებიან უფრო ზედა განედებზე დაახლოებით 30 გრადუსიან განედზე და შემდეგ როდესაც ციკლი იზრდება ციკლი მაქსიმუმისკენ როცა მიდის და ასევე გადადის უკვე მინიმუმისკენ მაშინ ეს ლაქები უკვე ეკვატორთან მიდიან და უკვე შემდეგი ციკლის დროს ახალი ლაქების წარმოქმნა ხდება ისე 30 გრადუსზე ანუ ხდება მზის ლაქების მიგრაცია შუა განედებიდან ეკვატორისკენ ეს მოვლენა აიხსნება მზის დინამო თეორიის საშუალებით შემდეგ ლექციებში ჩვენ ამის შესახებ დეტალურად ვისაუბრებთ. აქ მინდა უბრალოდ აღვნიშნო ერთი მოვლენა, რომ გარდა ამ ეკვატორისკენ მიგრაციისა, არსებობს ასევე პოლუსებისკენ მიგრაციაც, რომელიც ძირითადად პროტუბერანცებზეა დამზერილი. ამასაც შემდეგ ლექციებზე გესაუბრებით. და ეს ორი მოვლენა არის ძალიან მნიშვნელოვანი მზის ზოგადი მზის მაგნიტური ველის ზოგადი დინამიკის შესასწავლად.